სადუნდაძე პოტრაჩა იძლება ბევრი გაღიმებული და ბედნიერი ნაცნობის სახე. რა თქმა უნდა ქორწილში, თანაც მასში, როდესაც პრაიმტაიმის დამფუძნებლის თაკო ფხაკაძის ქალიშვილი მარიამ ქუთათელაძე და ჯემალ ბაღაშვილის შვილიშვილი სანდრო ხვედელიანი ქორწინდებიან. წყვილის სიყვარულის ისტორია ბევრი წლის წინ დაიწყო და ლოგიკურად დაგვირგვინდა. ჩვენი კამერა კი ყველაზე ოჯახურ წვეულებაზე შეიფარა, რათა ამ ლამაზ წყვილზე ჩვენი მაყურებლისთვის მოეთხრო. მოკლედ, ქორწილის ყველაზე ლამაზი მომენტები ძველი სამების ეკლესიიდან დაიწყო, სადაც მეფე პატარძალმა ფიცი ღვთის წინაშე დადო. ცერემონიალი რამდენიმე წუთს გაგრძელდა. ტაძრიდან გამოსული წყვილი კი პირდაპირ ვარდის ფურცლების წვიმაში აღმოჩნდა. სამების შემდეგ მთელი ოჯახი სტუმრებს უკვე მცხეთის გუჯარში მოელოდა. მიღებაზე პირველ რიგში ქალბატონი სიდედრი ვარდისფერ კაბაში გამოწყობილი გამოცხადდა. ოჯახის ახალი წევრი არის სანდრო ხვედელიანი, სრულად არაჩვეულებრივი ადამიანი და ძალიან კარგი ახალგაზრდა. დიდი ხანია უკვე ვიცნობთ, ანუ სანდროსაც და ოჯახები ერთმანეთს, და როდესაც მორჩნენ უკვე სწავლას, განათლებას და დაიწყეს მუშაობა, გადაწყვიტეს, რომ ეს სერიოზული ნაბიჯიც გადადგან და აი დღეს კი ვართ აგერ ამის მომსწრე ყველა ერთად. ჩემ გარდა ჩემი ულამაზესი ვიზუალი ეს არის ნადია სხიპაძის კაბა არის. აი ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ რაც მე გულდასული და გულით მინდა რომ უსურო, დიდი სიყვარული მათ ეს გააჩნიათ. აი ამ დიდი სიყვარულის ხანგრძლივად შენარჩუნებას უსურვებ და როგორც რეზულტატს ამისას შვილთა მრავლობას. ცნობილ ჟურნალისტურმა საქმიანობამ თაკოს ბევრი კოლეგის გარდა ბევრი მეგობარი შესძინა. შესაბამისად მარიამის ქორწილში ყველაზე მეტ სწორეს ჟურნალისტს ან ყოფილ ჟურნალისტს მოჰკრავდით თვალს. მე სიმართლე ხათ არ ვიცოდი და როდესაც თაკომ დამირეკა რომ ესე გადაწყვიტესა და თხოვდება, მე გავიგე მთელი ეს ისტორია. რა თქმა უნდა ვუსურებ, რომ აი ესე უყვარდეთ სულ ერთმანეთი როგორც დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ქორწილის დღე ხო რაღაც ყოველთვის გამორჩეული. აი მე ეს ბავშვი რომლის ქორწილის დღეს არის, მართლა იმ პერიოდიდან მახსოვს, როცა ბავშვი იყო და ჩვენთან მოამბეში მოდიოდა ხოლმე, მაშინ ერთად მუშაობდით სულ ყველა და იქიდან ვიცნობ და იქიდან გულშემატკივრობ მე. თაკო ჩემი უფროსი იყო მოამბეში, ყველაზე მკაცრი უფროსი, თუმცა ამავე დროს ძალიან სამართლიანი და ძალიან მიყვარს მისი ოჯახით. და პირველ რიგში მინდა ვუსურვო ახლა დაქორწინებულებს, რომ იზრუნონ ერთმანეთზე, უყვარდათ ერთმანეთი და ჯანმრთელები და ბედნიერები ყოფილიყვნენ მთელი ცხოვრების განმავლობაში. ცერემონიალის სტუმართა სიაში მოხვდა ზაზა შენგელია მეუღლესთან, სესილი გოგიბერიძესთან ერთად. ბრავო რეკორსის ხელმძღვანელს თაკო ფხაკაძისა და გიორგი ქუთათელაძის ოჯახთან წლობით მეგობრობა აკავშირებს, ასე რომ პატარძალსაც დიდი ხანია იცნობს. მარიამი იქნებოდა ალბათ ასე 4-5 წლის, როდესაც გავიცანი თაკოს ვიცნობ ბავშვობიდან, ალბათ ყველაზე დიდი ხანი ვიცნობ მე პირადად თაკოს დაახლოებით 1975 წლიდან, წარმოიდგინეთ. ანუ 40 წელია უკვე. შემდგომ იბერვიზიაში, როდესაც მუშაობდით ერთად, მაშინ გაჩნდა იმ პერიოდში ჩვენი პატარა პატარძალი დღევანდელი. ყოველთვის იყო ძალიან გონიერი და ლამაზი გოგონა და ძალიან მიხარია, რომ დღეს ბედნიერდება და ძალიან კარგიც მიყვება. ვუსურვებ სიყვარულს, ძალიან დიდ ხანს, სიცოცხლეს, ერთად ყოფნას, გამრავლებას და ყოველივე სიკეთეს. ერთდროს პატარა ბუნჩულა ბიჭუნა, რომელიც მამასთან გიო ხუციშვილთან ერთად მღეროდა, გაიზარდა. უკვე სიმპათიურ ახალგაზრდა კაცად იქცა. ზუკა ხუციშვილი ნეფე პატარძლის ახლო მეგობარია და ლამის იმასაც ვერ იხსენებს პირველი, რომელს დაუმეგობრდა. ფაქტიურად უკვე ორივე მხრიდან ვართ, იმდენი ხანი არიან მარიამი და სანდრო ერთად, ნუ მეც და სანდრო ერთად გავიზარდეთ, კლასელები ვიყავით, მეგობრები ახლო და რა ვიცი, ეს სანატრელი დღე დადგა მართლა ჩვენთვის ყველასთვის და რა უნდა უსურო ამათ კარგი და კარგის გარდა ბედნიერება, ჯანმრთელობა და რა თქმა უნდა ერთად ყოფნა. შენ სხვა რა მოყოფ მალე სიძის ამპლუაში თავს? ჯერჯერობით არ ვფიქრობ, ანუ ჯერჯერობით ვფიქრობ, ანუ და გადაწყვეტილება ჯერ არ? გადაწყვეტილებას მალე შეგატყობინ. პატარძალს ულამაზესი თეთრი კაბა ეცვა, ქართველი დიზაინერის სახელის გაგებას ტყუილადელით. დედამთილმა ძურფას სარძლოს ულამაზესი საჩუქარი პირდაპირ შეერთებული შტატებიდან ჩამოუტანა. მარიამმა და სანდრომ ერთმანეთი წლების წინ გაიცნეს. მარიამი დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში არ ცხოვრობდა. სწავლის დასრულების შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა. აქ შეხვდა მომავალ მეუღლესაც. წყვილმა ჯვრის წერის შემდეგ ერთგულების ფიცი უკვე ოფიციალურად დადო. მართალია კამერასთან დიდი გულახდილობით და ენაწყლიანობით არ გამოირჩევიან, თუმცა ახალშეუღლებულებს ყველაფერი ეპატიებათ. ვიჭუბეთ და კაი მეთქი უთხარი და ვთხოვეთ ხელი. ესე იყო და ეს მართლა.
Ახალგაზრდა წყვილი უკვე ოფიციალური თოლქმარია. მარიამი და სანდრო ივნისის ყველაზე ლამაზი ახალშეუღლებულების სტატუსს ნამდვილად იმსახურებენ. მითუმეტეს რომ მათი ქორწილი უბრალო მხიარულებას კი არა, კარგად დაგეგმილ გაწერილ ცერემონიალს ააგავდა, რაც საქართველოში ბოლო პერიოდია საბედნიეროდ მიღებულ პრაქტიკად იქცა.